BMG Este ამბავია თქვენ თუ აცერით თქვენი შვილი ან თავად თუ ხართ აცრილი. Აი ამ კითხვების ადრესატები ნამდვილად არ არიან მხოლოდ ქალბატონები. 2017 წელს საქართველოში წითელას 94 შემთხვევა დაფიქსირდა, მათგან 13% 1 წლამდე ასაკის ბავშვებზე მოდის და 33 14 წელზე უფროსი ასაკის მოსახლეობაზე. 2018 წლის მაისის ბოლოსთვის წითელას შემთხვევების რაოდენობამ 864-ს მიაღწია, შემთხვევების 11% 1 წლამდე ასაკის მოსახლეობაზე, ხოლო 50-14 წელზე უფროსის ასაკზე მოდის. სამწუხაროდ იყო ფატალური შემთხვევებიც, 2 ადამიანი წითელათია გარდაცვლილი. სტატისტიკა სახარბიელო ნამდვილად არ არის ამ რიცხვების და ციფრების ფონზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ანგარიში მიუთითა 2018 წლის პირველ 6 თვეში წითელას ვირუსით 41,000-ზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა, 37 გარდაცვლილია. მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ყველაზე მეტი 23,000 შემთხვევა არის დაფიქსირებული უკრაინაში და უკრაინის გარდა ევროპის კიდევ 6 ქვეყანაა, სადაც 6 თვეში ინფიცირებულთა რიცხვმა 1000 გადააჭარბა. სამწუხაროდ მათ შორის არის საქართველოც და აქ არც თუ საპატიო, მაგრამ მესამე ადგილს ვიკავებთ. შეშფოთების მიზეზი ნამდვილად გვაქვს ქვეყანაში ჯანდაცვის მდგომარეობაზე მზრუნველ უწყებებს კი სწრაფი რეაგირებისთვის ყველანაირი საფუძველი მონაცემების სიდიდემ განაპირობა ფაქტობრივად ის რომ ნებაყოფლობითი აცრების სავალდებულობაზე მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოში დაიწყო და ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა აცრის სავალდებულობაზე კანონპროექტი პირველი მოსმენით უკვე მიიღო კიდეც. 10 დეპუტატმა იმუშავა ამ პროექტზე და მასში აღნიშნულია, რომ სასწავლო სააღრდელო პროცესის დაწყებისას იმუნიზაციის სტატუსის დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენა და სავალდებულო პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრით გათვალისწინებული აცრების მოთხოვნა უნდა გახდეს სავალდებულო. განმარტებით ბარათში კანონპროექტისა ნახავთ, რომ მიზეზების აღწერისას, სამცველებების, წითელასა და სხვა ვაქცინით მართვადი დაავადებების გავრცელების პრევენციის მიზნით უნდა გაიზარდოს ვაქცინაციის პროცესში სკოლამდელი აღზრდის და საგანმანათლებლო დაწესებულებების ჩართულობა. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ კანონპროექტი, რომელზეც ქართველი დეპუტატები მუშაობდნენ, ბევრად ლიბერალურია, მაგალითად ყაზახეთში მოქმედზე. ყაზახეთის ჯანდაცვის მინისტრს უკვე მზადა აქვს კანონპროექტი, რომლის ამოქმედების შედეგად დაისჯებიან ის მშობლები, ეს ყაზახეთში ხდება, დაისჯებიან ის მშობლები, რომლებიც შვილის აცრაზე უარს იტყვიან. წელს ყაზახეთში აცრებზე უარის თქმის სულ მცირე 500 შემთხვევა დაფიქსირდა, უარის დიდი ნაწილი რელიგიურ მიზეზებს უკავშირდება. დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ამ თემაზე კიდევ ვისაუბრებ, თუმცა ის რაც მე შემიძლია გითხრათ არის ესეთი ამბავი, წითელას გავრცელების რისკ ჯგუფში 20-დან 40 წლამდე ასაკის აუცხრელი მოქალაქეები არიან. ასეა ჯანდაცვის კომიტეტის წევრები ბოლო დღეებია ერთდროულად აცრების აუცილებლობაზე და მარიხუანას ექსპორტზე პარალელურ რეჟიმში საუბრობენ. ასეთი ამბავი გვაქვს. აცრებისგან განსხვავებით ამ უკანასკნელზე უნდა ითქვას, რომ პოზიციები ერთიანი ნამდვილად არ არის, ვინ და როგორ იყენებს კოსმეტიკურ საშუალებებში მარიხუანას. ამაზე მუშაობისას ანუკა ჯოხაძემ კიდევ ერთი ამბავი გაარკვია და როგორც ვიცი, უკვე ქალების ნარატივის მაყურებელსაც გაუმხელს. ანუკა, მოგესალმები, დილამშვიდობის და პირდაპირ ეთერში მუშაობთ. დილამშვიდობისა გიორგი, ვიდრე საქართველოში კანაფის ზეთისგან დამზადებულ კოსმეტიკას საზღვარზე გაიტანენ, მსგავსი პროდუქტის საქართველოში წარმოებით დოქტორ ღლონტის ლაბორატორია დაინტერესებული. ლაბორატორია კოსმეტიკაში კანაფის ზეთის გამოყენებას გეგმავს. ამის შესახებ BMG-ის სამეცნიერო ლაბორატორიის ხელმძღვანელმა თიკა ღლონტმა განუცხადა. მისი თქმით, კომპანია უახლოეს მომავალში წარმოებაში კანაფის ზეთზე დამზადებულ ქალისა და მამაკაცის კოსმეტიკური ხაზის ნაწარმს ჩაუშვებს. კერძოდ საუბარია სახის, ტანის და თმის მოვლის საშუალებებზე. პროდუქცია ბაზარზე 2019 წლის დასაწყისში გამოჩნდება. გიორგი, შენ კანონმდებლების განსხვავებული პოზიციები ახსენე და ერთ-ერთი ვინც უმრავლესობის საწინააღმდეგო პოზიცია
დააფიქსირა მარიამ ჯაში იყო. განათლების კომიტეტის თავმჯდომარე და მმართველი გუნდის წევრი სამედიცინო მიზნით საექსპორტოდ მარიხუანის წარმოების შესაძლო დაშვების ინიციატივას ნაჩქარევად მიიჩნევს. დეპუტატი ამბობს, რომ პოზიციას იქამდე არ შეიცვლის, ვიდრე საკმარისად არგუმენტირებულ პროექტს არ გაეცნობა. ქალების საყურადღებოდ კი კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი მაქვს. თბილისის სატრანსპორტო კომპანია ქალების ავტობუსის მძღოლების მოსამზადებელ კურსზე რეგისტრაციას თავაზობს. სწავლება თბილისის ავტობუსების პროექტის ფარგლებში თბილისის სატრანსპორტო კომპანიასა და ევროპისა და რეკონსტრუქციის განვითარების ბანკს შორის დადებული შეთანხმების საფუძველზე მოხდება და მისი მიზანია სატრანსპორტო სექტორში თანაბარი შესაძლებლობების შექმნა, როგორც მამაკაცებისთვის, ისე ქალბატონებისთვის. პროექტში მონაწილეობას საერთო ჯამში 25 ქალი მიიღებს. UNDP და შვედეთის მთავრობა ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისკენ მიმართულ კამპანიას იწყებენ. სოციალური კამპანია თანასწორობა გვჭირდება დაიწყო და ის პირველ ეტაპზე მიზნად ქალების პოლიტიკური ჩართულობის გაზრდეს ისახავს. მისი მეორე ფაზა 2018-19 წლებში მიმდინარეობს და ქალების ეკონომიკურ გაძლიერებას ემსახურება. ამ თემას უფრო ცვლად ხვალინდელი ქალების ნარატივის ეთერშიც რა თქმა უნდა შევეხებით. ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით და ანუკა ჯოხაძესაც, რომელმაც რამდენიმე საინტერესო ამბავი კიდევ მოამზადა დღევანდელი ეთერისთვის. იქამდე აჭარაში ვინოსვლებ ბათუმში მიმდინარე სტადიონის მშენებლობის თემაზე და მასთან დაკავშირებით რამდენიმე ჩაშლილ ტენდერზე გავაგრძელებთ საუბარს. საერთაშორისო სტანდარტების საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა 2018 წლის 21 იანვარს დაიწყო, ის გრძელდება. რატომ დასრულდა უშედეგოდ ყველა ტენდერი, რომელშიც ბათუმის სტადიონის მშენებლობის ტექნიკური ზედამხედველობის კომპანია უნდა გამოვლენილიყო? ნაზირე ხვიაშვილი მოკლე ჩართვით, იგი ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსია, გვერდება ამ თემით და მე მას მივესალმები. ნაზი, მოგესალმებით და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ფაქტია, რომ ამ სტადიონს აშენებს ინდუსტრიაში ერთ-ერთი აღიარებული ლიდერი, რომელსაც ენდობიან საერთაშორისო ორგანიზაციები, ენდობიან ადგილობრივი, ასე ვთქვათ, დამკვეთები, გულისხმობ კომპანია ანაქს. რაშია პრობლემა, რამაც კვლავ მიიქცია ფექტ-ჩეკის ყურადღება და გახდა თქვენი ანალიტიკური მასალის მიზეზი? დიახ, მოგახსენებთ, ჩვენ პირველად ამ თემით დავინტერესდით 2016 წელს და მაშინაც გამოვაქვეყნეთ ერთი სტატია, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს აანონსდებოდა ამ სტადიონის მშენებლობის დაწყება და რატომაც ვერადავერ დაიწყო ის. თუმცა 2012 წლამდე, ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პერიოდში იყო მომზადებული პროექტი, რომელშიც მილიონი ლარი გადაიხადა მაშინდელმა ხელისუფლებამ. შემდეგ 2015 წელს განახდა ამაზე საუბარი, 2016 წელშიც პირდებოდა, რომ წლის ბოლომდე მშენებლობის პირველი ეტაპი იქნებოდა უკვე დასრულებული და 2018 წლის იანვრამდე მშენებლობა ვერ დაიწყო და საბოლოოდ გამოვლინდა გამარჯვებული კომპანია ანაგი და განისაზღვრა მშენებლობა 117 მილიონი ლარით, ცოტა ოდნავ მეტით დღეგეგ. კი ბატონო, ეს გადასახადების ჩათვლით. პრობლემაზე გადავიდეთ ბატონოს. დიახ, ახლა რაც შეეხება იმას, რომ ვერადავერ შეირჩა კომპანია, რომელმაც სამშენებლო სამუშაოებს ტექნიკური ზედამხედველობა უნდა გაუწიოს. 2016 წლის განმავლობაში სულ იყო გამოცხადებული 4 ტენდერი და მასში ჩართული იყვნენ კომპანიები, თუმცა პირველი ტენდერი უშედეგოდ დასრულდა, მეორეზე 3 კომპანია მონაწილეობდა და 3-ვეს დისკვალიფიკაცია მიეცა, იმიტომ რომ ისინი ვერ აკმაყოფილებდნენ სატენდერო დოკუმენტაციის მოთხოვნას. აქედან ერთ-ერთმა გაასაჩივრა ეს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსთან არსებულ დევების საბჭოში, თუმცა არ დაკმაყოფილდა ეს. შემდეგ ცხადდება პერმანენტულად და 2016 წელს უკვე შეირჩა ერთ-ერთი კომპანია, ეს იყო კომანდატური კომპანია პერბო ინვესტიცია, რომელთანაც გადაწყდა ხელშეკრულების გაფორმება. შემდეგ კვლავ სხვა კომპანიამ შეიტანა საჩივარი ისევ დავების განხილვის საბჭოში და ამის შემდეგ კომპანიას მისცეს დისკვალიფიკაცია და ასეთი შემთხვევები, რომ თქვათ რაღაც მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდა კომპანია, რამდენჯერმე განმეორდა. მოხდა ისე, რომ გადაისინჯა შემდეგ თვითონ შეპესე სტადიონმა, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ სტადიონის მშენებლობის საკითხებს, გადასინჯა ეს დოკუმენტაცია და ამის შემდეგ მისცა დისკვალიფიკაცია და 2016 წელს 4 ტენდერი შეპესე სტადიონი შეგაწყვეტინებთ, თქვენ პასუხობთ თქვენს შეკითხვაზე, რომელიც ფაქტმეტმა მას გაუგზავნა, ის პასუხობს, რომ მშენებლობაზე ზედამხედველობა უნდა განახორციელოს და თუ უკვე შესრულებულ სამუშაოებზე დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში რისი ალბათობაც არ არსებობს, რადგან ყველა ეტაპზე ხორციელდება საექსპერტო
შეფასებები მაღალ კვალიფიციური ექსპერტების მიერ. არის თუ არა ეს დამაკმაყოფილებელი საიმისოდ, რომ შენებარე სტადიონი, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებით ხორციელდება და თითქმის 120 მილიონი ლარი ჯდება, დაკვეთა ასეთი არის, გადასახადების ჩათვლით, სწორად ბრძანეთ, არის თუ არა ეს საკმარისი საიმისოდ, რომ ის გადაზღვეული არის ყველა იმ რისკისგან, რასაც ემსახურება საექსპერტო დასკვნები. ბუნებრივია ეს ვერ იქნება დამაკმაყოფილებელი პასუხი და ვერ იქნება არგუმენტი, იმდენად რამდენადაც ეს არის მაღალი სტანდარტის მეხუთე კლასის კატეგორიის ობიექტია, მის მიმართ ძალიან დიდი მოთხოვნები არსებობს. ყველა ეტაპზე ვთქვათ, ეს იქნება სამშენებლო მასალები, ვთქვათ, რკინა-ბეტონის კონსტრუქციები, ეს იქნება ვთქვათ, შედუღების ხარისხი, ლაბორატორიული კვლევები, რომელზეც ზედამხედველობა უნდა განეხორციელებინა კომპანიას, რომელიც შეირჩევდა, ეს ასე დაზუსტებულად და ასე ვთქვათ, სკრუპულოზურად ვერ იქნება განხორციელებული და მათ შორის, ესე იგი, სატენდერო დოკუმენტაციაში მინდა ხაზი გაუსვა ამას, იყო ასეთი მოთხოვნაც, რომ კომპანიას, რომელსაც ექნებოდა აი ამის უფლებამოსილება, რომ განეხორციელებია ზედამხედველობა, ეკისრებოდა ასევე კონტროლის გაწევა სამუშაოს დაწყებამდე იქ დასაქმებული ადამიანები რამდენად იყვნენ შრომის უნარიანები. თუმცა გუშინ მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი, აი ამ სტადიონის შენებარი სტადიონიდან გადმოვარდა მუშა, რომელიც მძიმედ დაშავდა და ის საავადმყოფოში გადაიყვანეს, მისი მდგომარეობა რთულია, ოპერაცია ჩაუტარდა, ასევე დაშავებულია ერთ-ერთი მუშა, რომელიც ხარაჩვების აწყობის დროს მიიღო მან დაზიანებები. ფაქტია, რომ ყოფილიყო კომპანია, ეს ზედამხედველი კომპანია, მის მიმართ გაჩნდებოდა ეს საკითხები, იყო თუ არა, თქვა შემოწმებული ამ ადამიანების შრომის უნარიანობა იმ მომენტში, სანამ ისინი ამ საქმიანობას შეუდგებდნენ. გარდა ამისა, ვთქვათ, ის კვალიფიციური სპეციალისტები, რომლებზეც წერს სტადიონი, რომ ყოველწლიურად ამოწმებენ, ჩვენთვის გაუგებარია ეს ლაბორატორიული კვლევები, მაგალითად ბეტონის სიმტკიცეზე ან კინაბეტონის კონსტრუქციებზე და ასე შემდეგ, ნამდვილად მიმდინარეობს თუ არა იმ სტანდარტებთან შესაბამისად, რომლის მოთხოვნილებაც არსებობს. მადლობა ქალბატონ ნაზი, დიდი მადლობა, ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით სალსახად თქვენთან ერთად, ვეცდები რომ სტუდიაშიც ყავდეთ ამ თემასთან დაკავშირებით. მადლობა ფაქტმეტრს და ნაზირ ეხვიაშვილს, არც მომავალში მოადუნებს BMG ინტერესს ამ ძალიან მნიშვნელოვან ობიექტთან დაკავშირებით, ისევ ანუკა ჯოხაძეს უბრუნდებით, მას გლობალური ბიზნესისა და ინვესტირების ფორუმის მონაწილეებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ამბები აქვს. საქმიან ქალთა გაერთიანების საინტერესო ლიდერი ქალებით კიდევ გაგვანებიურებენ და ფორუმის გახსნა და მცირე წვლილს მისი მონაწილეობის წარსადგენად ჩვენ შევიტანთ. ანუკა გისმენთ. 5 ოქტომბერს გიორგი თბილისში მეორე გლობალური ბიზნესისა და ინვესტირების ფორუმი შედგება, რომელიც 300-ზე მეტ საქმიან ადამიანს დელეგატს, როგორც საქართველოდან, ასევე სხვადასხვა ქვეყნებიდან უმასპინძლებს. გლობალური ბიზნესისა და ინვესტირების ფორუმი არის საქმიან ქალთა გაერთიანების და საქართველოს და აზია-აფრიკის სავაჭრო სამრეწველო პალატის ყოველწლიური ღონისძიება, რომელიც უკვე მეორე წელია საქართველოს დედაქალაქში იმართება. სტუმრებს შორისაა შეიჰა ჰასა საად ალ აბდულა ალიც, რომელიც საქართველოს პირველად სპეციალურად გლობალური ბიზნესისა და ინვესტირების ფორუმის ფარგლებში სტუმრობს. საად ალ აბდულა ალ საბაჰი, ქუვეთის პრინცესა და არაბ საქმიან ქალთა საკონსულო გაერთიანების პრეზიდენტი. იმის გარდა, რომ შეიჰა ჰესა სამეფო ოჯახის შთამომავალია, საკმაოდ აქტიურ და წარმატებულ საქმიანობას ეწევა ქუვეითში. შეიჰა სხვადასხვა პერიოდში მუშაობდა როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორში. იკავებდა მენეჯერულ პოზიციას საერთაშორისო საზღვაო ნავთობ კომპანიაში და ასევე მუშაობდა თავდაცვის სამინისტროში სამედიცინო მომსახურების მიმართულებით. შეიჰა ჰესა ქალთა გაძლიერების ხელშესაწყობად მუშაობს რამდენიმე ქალთა გაერთიანებასთან ერთად და კომიტეტთან. ქუვეითის მოხალისე ქალთა საზოგადოება, ქუვეითის საქმიან ქალთა კომიტეტი, არაბ-აფრიკელ საქმიან ქალთა საკონსულო და ასე შემდეგ. შეიჰა ჰესა შესულია 100 ყველაზე გავლენიან არაბ ქალბატონთა სიაში. ანუკა ჯოხაძეს მადლობა სწორი და გამართული მიმოხილვისთვის. მე კი ვიდრე საუბარს თუმართან გავაგზავნებ, თავდაღირა მდგარი მსოფლიოთი მინდა დავიწყო. IPRC-ის მიერ ორგანიზებული ფორუმი დასრულდა. სამწუხაროდ მე ვერ დავესწარი. ბევრი საინტერესო გზავნილი მოვისმინეთ ანალიტიკას ეთერისთვის ელინა კვანჭელაშვილმა რჩეული რესპონდენტებისგან მნიშვნელოვანი მასალა შეაგროვა. ხვალინდელ გადაცემამდე მისი ნამუშევრიდან მხოლოდ მცირედით ვისარგებლებ მაკეინის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის დაკვირვებით. დასავლეთი ერთი შეხედვით, ესეთი თარგმნი ესეთი ვარიანტი. ერთი შეხედვით ნდობას კარგავს. ამ ფაქტს ყურადღება უნდა მივაქციოთ და გამოვასწოროთ.
ეთანხმება თუ არა ამ შეფასებას პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე. სწორედ ამით დავიწყებ სოფო კაცარავასთან საუბარს. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. დაესწარით ფორუმს. დავესწარით ფორუმს. სანამ თქვენს კითხვაზე გადავიდოდი, მინდოდა მეთქვა, რომ ძალიან მომწონს თქვენი გადაცემები, თუმცა ხშირად ვერ ვუყურებ, მაგრამ რაც მინახავს არის ძალიან ინფორმატიული, საინტერესო და რაც მთავარია, ალბათ შესაძლებლობა არის, რომ ქალის პროფილი უკეთესად წარმოჩინდეს ძალიან კომფორტულ გარემოში. დიდი მადლობა. სოფო, რამდენად არის ეს შეფასება ვალიდური, რამდენად არის ის სიმართლესთან მიახლოვებული, უგულისხმობ მაკეინის ინსტიტუტის CEO-ს განცხადებას. ფაქტია, მათ რაღაც აწუხებთ ლიდერებს და ეს კონცერნები გამოჩნდა ამ ორდღიან ფორუმზე. მიუხედავად იმისა, რომ მე დისტანციურად ვადევნებდი მას თვალყურს. კი, ვესწრებოდი ამ კონფერენციას, თვითონ ფაქტი ის, რომ ასეთი მაღალი დონის კონფერენცია ჩატარდა საქართველოში, თითქმის ყოველ წელს ვესწრებოდი მაკეინის კონფერენციას, მაგრამ წელს იყო განსაკუთრებულად მაღალი დონის და წარმომადგენლობითი ნამდვილად. და კი, ძალიან საინტერესო გზავნილები ვნახეთ, მათი მოსაზრებები, ანალიტიკა და საქართველოსთან მიმართებაშიც ასევე ძალიან კარგი გზავნილები მოვისმინეთ ჩვენ მაღალი დონის ტრიბუნიდან და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის შესაძლებლობა, რომ რაც არის პრინციპში ჩვენი მთავარი საგარეო პრიორიტეტი და ძირითადი ღერძი ჩვენი საგარეო პრიორიტეტის ეს არის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება, იმიტომ რომ ამ კუთხით იყო საუბარი საკმაოდ ბევრი და ბევრი კარგი გზავნილი მოვისმინეთ თუ სადგას საქართველო დასავლეთთან მიმართებაში და როგორ უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ეს სვლა და რომ საქართველო დგას სწორ გზაზე, ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან, მიუხედავად იმისა, რომ გამოწვევები არის, რაც თქვენ ახსენეთ, ძალიან ბევრი გამოწვევა არის დასავლეთში, მაგრამ მიუხედავად ამ გამოწვევებისა, მთავარი არის ის, რომ ჩვენ ვდგავართ სწორ გზაზე და ამას ხედავენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ეს იყო კიდევ ერთი დასტური, თუნდაც მაკეინის ინსტიტუტიდან, ინსტიტუტის შემდგომ თუ გადავავლებთ ყველა გზავნილს, ჩვენ თვალს ვნახავთ, რომ ოპტიმისტურად ჩვენი მხრიდან შეგვიძლია დავინახოთ ის, სადაც საქართველო არის, გამოწვევების ფონზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას რა თქმა უნდა თვალს ავხუჭავთ ამ გამოწვევების მიმართ, თუმცა ჩვენი სვლა არის ძალიან მკაფიო. მიუხედავად იმისა, რომ ადრე თუ გვიან ის გამოწვევებსაც დასავლეთი გადალახავს და არაერთი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამასობაში ჩვენ უნდა ვიყოთ იმისთვის მზად, რომ როდესაც დასავლეთი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილებაც უნდა მიიღოს საქართველოსთან მიმართებაში, ევროკავშირი, ნატო, საქართველო ამ ყველაფრისთვის უნდა იყოს მზად და ეს არის ჩვენთვის მთავარი. რა გზავნილებს ელის პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე, ერთ-ერთი უმაღლესი ტრიბუნისგან, ერთ-ერთი არა, პრინციპში იგი უმაღლესია იერარქიული ტრიბუნებიდან, როცა საქართველოს უახლოეს დღეებში მიეცემა საშუალება ვაშინგტონში, ნიუ-იორკში და როსთავარია პრემიერ-მინისტრი გაეროს გენერალურ ასამბლეაზე გამოვა. ცალსახად არის გზავნილები, რომელსაც პრემიერ-მინისტრის ოფისი და აღმასრულებელი ხელისუფლება ამზადებს, თუმცა რა არის ის, რაც დადასტურებულად იცის ამ შემთხვევაში კომიტეტის თავმჯდომარემ, რაც იქ გაჟღერდება? იცით რა არის, მე ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვი კონკრეტულ ღონისძიებაზე, კონკრეტულ ტრიბუნაზე, საერთაშორისო ფორუმზე ზოგადად რა კონკრეტულ გზავნილს უნდა ველოდოთ, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა რა არის და ამას ჩვენ მივყვებით და როგორც აღმასრულებელი, ასევე პარლამენტი, რომ საქართველო კიდევ უფრო მეტად წარმოჩინდეს თუ რამდენად მნიშვნელოვანი ქვეყანა არის სტრატეგიულად ეს ერთი, რამდენად სტაბილური და უსაფრთხო გარემო არის ქვეყანაში, როგორც პოლიტიკური, ასევე ბიზნეს გარემო, ეს არის ცალსახად ძალიან მნიშვნელოვანი და ცხადია ნომერ პირველი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს არის დეოკუპაცია, ეს არის ქვეყნის სუვერენიტეტი, რის მიმართაც არის მხარდაჭერა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან ისეთი როგორც არასდროს ყოფილა. ანუ ეს ის ძირითადი
პირადი გზავნილები არის, რომ საქართველოს წარმოჩინდეს კიდევ უფრო მეტად ჩვენს პარტნიორების თვალში და ეს ასეც არის, თუმცა ყველა პლატფორმა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, თუ რა რომ უფრო უკეთ დავანახოთ საქართველოს როლი. არა როგორც მხოლოდ და მხოლოდ მიმღები ამ ყველაფრის, ასე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები გვთავაზობენ, არამედ თუ ჩვენ როგორი წვლილი შეგვაქვს ამ ყველაფერში, მათ შორის გლობალურ უსაფრთხოებაში და უსაფრთხოება არის კონტრიბუტორების როლი, რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი ხდება, მე არ ვამბობ იმას, რომ მე ხარ რაღაც განსაკუთრებულს ვამბობ და რაღაც სიახლეს ვამბობ, თუმცა ძალიან კარგი არის ყველა საერთაშორისო ტრიბუნა და არაერთში მიმიღია მონაწილეობა და მეც როგორც საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს გაწერილი მაქვს კალენდარი წლიური, თუ რომელ ფორუმში უნდა მივიღო მონაწილეობა და მათ შორის კალენდარზე მინდა გითხოთ, უფრო სწორად იმდენად კალენდარი არ მაინტერესებს, კალენდარი პირობითად ფაქტია, რომ კომიტეტს ეს დასახული ექნება კალენდრიდან გამომდინარე ის ძირითადი პრიორიტეტები და გამოწვევები, რომელიც არსებობს. თვლით თუ არა, რომ კომიტეტის ხმა ისმის ჯეროვნად და აი როგორც თქვენ გინდათ, როგორც კომიტეტის თავმჯდომარეს ერთ მნიშვნელოვნად სურს და ის პრიორიტეტები, რომელიც მიმდინარე და მომავალი წლისთვის გაწერილი. ჯეროვნად ისმის, გვაქვს აღმასრულებელთან აქტიური თანამშრომლობა თავისთავად, ისევე როგორც გვინდა კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ ის როლი, რაც პარლამენტს აქვს პირველ რიგში, ეს არის საზედამხედველო ფუნქცია და ამაზე პარლამენტი ძალიან აქტიურად მუშაობს, ეს ხდება ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში და ჩვენ ვართ დემოკრატიული ქვეყანა. შესაბამისად აქცენტი გვაქვს ასევე საზედამხედველო მიმართულებით კონკრეტულად საქმიანობას რასაც შეეხება საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის პირველად გავაკეთეთ სხვათა შორის არასდროს არ ქონია საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა და რატო ვაკეთებთ ამას ცხადია არსებობს გვაქვს საგარეო პრიორიტეტები ღერძი გვაქვს ეს არაერთი რეზოლუციით გაგვიცხადებია თუმცა საგარეო კომიტეტს როგორც ასეთი არასდროს არ ქონია არც სტრატეგია არც სამოქმედო გეგმა და მე ყოველთვის მივესალმები იმას რომ რაც უფრო თანმიმდევრულები ვართ ჩვენ, მათ შორის კომიტეტიც მით უფრო სისტემაში მოყვავს. ვაკეთებ და ძალიან მალე გვექნება ჩვენ ამის პრეზენტაცია, ისევ და ისევ რომ ის რა ძალიან დიდი მიზნები და ამოცანები გვაქვს, ეს ყველაფერი გაცილებით უკეთ შეუწყობს ამის პრეზენტაციას. აუცილებლად გავაკეთოთ ერთად, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ზოგადად სისტემაში, ინსტიტუციურ ფარგლებში მოქცევა იმ ყველაფრის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს უფრო თვალსაჩინო გახდება და ამიტომაც ვაკეთებ და რაც თავარია ყველას ეცოდინება კომიტეტში ვის რა როლი აქვს. ეს მალე მოხდება, კი, ძალიან მალე მოხდება, უკვე გეგმავთ რომ სექტემბრის ბოლოს UNDP გვეხმარებოდა ამ ყველაფერში. ბუკა პეტრიაშვილიც იყო ჩართული. კი ბატონო, კი და ასია ნამდვილად და ჩვენ ვაპირებთ რომ ამ სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის პრეზენტაციაც მალე გავაკეთოთ. ისევ როგორც თქვენი ინტერესიც იქნება სხვათა შორის, ჩვენ სექტემბრის ბოლოს ვაპირებთ ჩვენი კომიტეტის პარლამენტის ფარგლებში ძალიან საინტერესო ფორუმის მოწყობა სტრატეგიულ კომუნიკაციებთან დაკავშირებით, ალბათ ბევრი ხსმენია თქვენ სტრატეგიულ კომუნიკაციებთან. პირდაპირ მასში არის, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობდით, ტრიბუნების გამოყენება, ჩვენი გზავნილების გაჟღერება, გახმოვანება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. შესაბამისად, აი სტრატეგიული კომუნიკაციების ფორუმი ზუსტად ამას ემსახურება, რომ ყველამ ვიცოდეთ, პარლამენტმა, აღმასრულებელმა სტრატეგიულად ამ თემებზე მომუშავე უწყებებმა, სამინისტროებმა რა დღის წესრიგი გვაქვს ეს ყველაფერი, ვიცით ეს ყველაფერი, მაგრამ უფრო მეტად კოორდინირებული რომ ვიყოთ ამ ყველაფერში და ასევე ახსნათ, რატომ არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული კომუნიკაცია რიგითი მოქალაქისთვისაც რომ იყოს გასაგები რა არის ამდენს რომ საუბრობთ ჩვენ ამაზე. ქალების ნარატივის ბოლოს აღმოჩნდა რომ სოფო კაცარავასაც და ჩვენს მაყურებელსაც დროებით ვემშვიდობები, იმიტომ რომ სულ მალე მოგვიწევს რამდენიმე მნიშვნელოვან დოკუმენტთან დაკავშირებით შეხვედრა. დიდი მადლობა მომდევნებისთვის, საკმაოდ საინტერესო ქალების ნარატივისთვის. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ სოფო კაცარავას, პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს. ჩვენ ხვალ კიდევ ერთხელ შევხვდებით. აღონდ უკვე დილის 8 საათზე. ადრიანად გაიღვიძეთ და დილა დაიწყეთ საქმიანობა.